კინოშიც მუდმივად ჟღერდება ქართველი რეჟისორების სახელები და გვარები საერთაშორისო კინოფესტივალებზე. რეჟისორ დიასამიძის დოკუმენტურმა ფილმმა აიღო მთავარი პრიზი, გამარჯვება მოიპოვა სან-ფრანცისკოს კინოფესტივალზე. ასევე ამ ფილმს წარმატება ხვდა წილად რამდენიმე თვის წინ First Dimension ფილმ ფესტივალზე და ამაზე ვისაუბრეთ გიესთან ერთად. ახლა კიდევ უფრო მეტად განვაგრძობთ და კიდევ მეტ წარმატებას ვუსურებთ ამ ფილმს. შეგვიძლია ბატონი გია შემოვიპატიჟოთ სტუდიაში და ვისაუბროთ, რაზე მოგვითხრობს ეს ფილმი და რატომ გახდა ის ასე საინტერესო უცხოელი მაყურებლისთვის. მოგწანდით. გამარჯობა. გამარჯობა. გადასარევათ, ესეთი წარმატება, რომ ძალიან გვიხარია. ვიცი რომ გიხარია, ჩვენ დიდი ხნის მეგობრები ვართ და არ შეიძლება არ გიხაროდეთ. ეთერში ფილმში პარტნიორებიც ვიყავით, როგორც სახიობები სხვათა შორის. და რა სახიობები და რა ფილმი. სასწაულ. მაგრამ დღესაც არ ვიცი რა ვაკეთებ. კი, როგორ მოარწყით მიზანში, ხა გითხარით? როგორ მოვარწყი მიზანში, რას გულისხმობ? აი, ბეიამ წარმატება საერთ ფილმისთვის. როგორ მოვარწყი? მიზანში როგორ მოვარწყი და შრომით. მოგეხსენებათ, კინოს დიდი შრომა ჭირდება, მითუმეტეს ახლა ეს ფილმი არის ძირითადად ძირითადად რა, ქართულ ფოლკლორზეა და არიან წარმოდგენილი უხუცესი ქართველი მომღერლები და მოცეკვავეები და იმათთან დავდიოდი, პოულობდი, ნახულობდი და მე ძალიან საინტერესო და ბევრი იმით რა ქვია ქეიფით. რამდენი წელი იღებდით ამ ფილმს? იმიტომ დოკუმენტური კინოს გადაღების ხანგრძლივობა უფრო დიდია ხოლმე ვიდრე მხატვრული კინოს. ისეთ რა მე Back for the future. გაჩნია. კი ბატონო, გაჩნია, მაგრამ ამ ფილმს არ ვიღებდი. მე ვიღებდი საერთოდ ფოლკლორს წლების მანძილზე და ეს ერთ-ერთი ფილმია იმათგან, რაც მე მაქვს გაკეთებული და კონკრეტულად ამ ფილმისთვის არ მქონია ისა. სხვადასხვა მასალებს ვაგროვებ და საქართველოსში დავდიოდი და თქვენ არაერთი წელია მუშაობთ სატელევიზიო დოკუმენტურ ფილმებზე. ჩვენს არხზეც გადიოდა თქვენი დოკუმენტური ფილმები საზოგადოებრივმა უწყებელზე. გადის, რა განსხვავება ტელევიზიისთვის შექმნილ დოკუმენტურ კინოსა და უკვე მხატვრულ სახეს როცა აძლევთ და საფესტივალო დუშვებთ აი დოკუმენტურ ფილმს შორის? Ну, აქ არის ორი მომენტი. ერთი არის სატელევიზიო ფორმატის დოკუმენტალისტიკა და კინოდოკუმენტალისტიკა. სატელევიზიო, როდესაც არის ხა უფრო მეტი თხრობა რომ ადამიანებმა, რომლებიც უბრალოდ უყურებენ ტელევიზორს, ადვილად გაიგონ. უფრო კონკრეტიკა საძლევს. კი ბატონო, და კინოდოკუმენტალისტიკაში ამ ფილმში მაგალითად საერთოდ არ არის ისა დიალოგები. რაღაც ისე ისმის აქა-იქ საუბრები, თუ არა, ინტერვიუ არ არის და ძირითადად ქართული ფოლკლორია წარმოდგენილი, გურიაჭარის მხარე ამ ფილმში კონკრეტულად და მოდით ნახეთ. ისიც რა არის? აი, ხედავთ უკვე კადრებს. ისიც რა არის? თავარი ის არის, რომ ჩვენი ფოლკლორი იმდენად მაღალი დონისა, პოლიფონია, ქორეოგრაფიაც ასევე, რომ ახლა ეს ფილმი კონკრეტულად ამ შემთხვევაში მოხდა გამარჯვა სან-ფრანცისკოს კინოფესტივალზე, სადაც მთელი მსოფლიო იყო წარმოდგენილი და ბევრი ესეთი ამ ჟანრის ფილმის იყო, მაგრამ აი კი რასაკვირველია მე როგორც რეჟისორმა ჩემი ჩავდე, მაგრამ თავარი მაინც ის არის, რომ ეს ჩვენი ფოლკლორი იმდენად მიმზიდველია და განსხვავებულია, რომ ხო, რომ თან ის არის, რა ქვია, ხალხურია, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან მაღალი დონის ისა პოლიფონია, რაც ახლა კლასიკურ ენაში ხო, ერებს თავ სოფლიოში. აი გამბავია. და ისეთი ნამდვილი კადრები, აი მოდის სრული რეალობა კადრიდან. საკინო ფესტივალის ცხოვრება. საუკეთესო დოკუმენტური ფილმის, მაგრამ მოკლე დოკუმენტურს, ეს არის 40 წუთიანი, ხა პატარა ფილმი არ არის, მაგრამ აი ეს მოკლე მეტრაჟიანში. ჩართული ხართ თქვენ ფილმის კინოფესტივალო ცხოვრებაში თუ ყავთ პროდიუსერი, რომელიც ამას უზრუნველყოფს? კი, კი, მე ხო ნაკლებად ვარ ჩართული, გართალი გითხრათ, ეს ხა ჩვენი მეგობარია გიორგი ტყემალაძე, რეჟისორია, მაგრამ ძალიან კარგად არის ჩართული ამ საფესტივალო ცხოვრებაში და
იმა რომ ნახა ეს ფილმი, თხოვა რომ გავაგზავნა და მან მერე უკვე რამდენიმე ფესტივალზე გაგზავნა. ამ ზაფხულში ერთი ფესტივალზე კიდე გავიმარჯვე საუკეთესო დოკუმენტური ფილმი. ან სადაც გააგზავნეთ, ყველგან გაიმარჯვეთ. არ გავიმარჯვე. თითქოს წარმატება. ძალიან დიდი სიტყვა და სიყვარული მოდის აი ამ მაგრამ თავარი ის არის რომ გიორგი პემალაძე ვარა ზუსტად ის ისე ხა ფესტივალი არის უამრავი თემ სოფლიოში მოიხსენებათ, მაგრამ ყველა ფესტივალს თავისი ფორმატი აქვს და ყველა ფესტივალზე არც მიიღებენ და ვერ შეაფასებენ ისე, იმიტომ რომ სხვა ყველა ფესტივალს თავისი მიმართულება აქვს. კი, რამდენი წელი აიღებს დოკუმენტურ ფილმებს? რამდენი წელი აიღებს? 18 წელია უკვე რაც მე დავამთავრე მოსკოვში კინო ინსტიტუტი და 18 წლის წინ დაიწყე. აი რომ შეადაროთ 18 წლის წინ აქტუალობა დოკუმენტური კინოს საქართველოსიც და მსოფლიოს მასშტაბითაც და დღეს 2022 წელს. უფრო მეტად გახდა მომთხოვნადი თითქოს. დოკუმენტური კინო. კი, დოკუმენტური კინო აი ბოლო 20 წელია შეიძლება მეტის, მამ ნუ 20 წელია უფრო მეტად აი უფრო და უფრო იფოქება და მეტი ის არის დოკუმენტალისტიკაში, იმიტომ რომ ხატრულ კინოს ახლა მოიხსენებათ ძალიან დიდი რესურსები მეაქვს, მაგრამ უიმდენია გაკეთებული რომ უკვე საწავიდან აღარ იციან დოკუმენტურ კინოს კიდე წინ ბევრი აქვს, იმიტომ რომ არ არის არ იყო ბევრი ისეთი პოპულარული და ეხა ამ დროს ძალიან ბევრი ის აქვს პოტენციალი, დიდი პოტენციალი აქვს და უამრავი რაღაც შეიძლება გაკეთდეს. საერთაშორისო თანამედროვე მედიაში, ჟურნალისტიკაში საკმაოდ დაწინაურდა ეს ჟანრი და დიდი მოთხოვნა ახლა დოკუმენტურ ფილმებზე მსოფლიო მედიას თუ გადავხედავთ. პროცესებია ისეთი მსოფლიოში, რომ გინდა არ გინდა მოითხოვს ამ ჟანრს. გინდა არ გინდა, კი ბატონო, კარგი სიტყვაა. ხო და მთავარი ამბავი ის არის, რომ ახლა ჩვენ წარმოვიდგინოთ კინემატოგრაფი საერთოდ კინო 1019 საუკუნის სუბოლოში ხომ 1995 წლიდან დაიწყო, მოდის თავიდან ადამიანები როცა უყურებდნენ პირველი იყო ერთ-ერთი მატარებელი რომ მოდიოდა გარბოდა ხალხი ხო, მაგრამ ეშინოდა სხვანაირი ის იყო. დღეს ესე მაყურებელი უკვე ისეთია, ბევრი ისის, ყველაფერი ისის, გამვითარებულია ისმის და ამიტომ ხომ ეხა მხატვრულ ფილმს რომ ვაჩვენებთ ეხა ბევრი რაღაც არ ჯერა დოკუმენტურში ხედავენ რომ სიმართლეა როგორც გითხარი დიალოგების გარეშეა, აქ წარმოდგენილია ისა გურული სიმღერა, აჭარული ცეკვა ზირითა. თუ გააცოცხლებთ, კარგად მივიწყებული ძველი მაგალითად ან ცეკვა ან სიმღერა ფილმში. ბატონო? კარგად მივიწყებული ძველი თუ გააცოცხლებთ მაგალითად მივიწყებული რაღაც კონკრეტული სიმღერა. სულ ეგ არის, ხო, რასაკვირველი ეგ არის, კარგად მივიწყებული. ხა მაგალითად აქ არის ერთი მუჰამედ არტმელაძე ერთ-ერთი მონაწილე რომელიც როცა დავდიოდი ექსპედიციებში და ვიკვლევდი ვინ არის რა არის როგორ არის მკვდარი ეგონათ, იმიტომ რომ არტმელაძის განდაგანა არსებობს ასეთი, რომელიც 50 წლის წინ გააკეთა ამ ადამიანმა და შემორჩა ორზე ახალი გაბაიძის განდაგანა და ასე შემდეგ და თუმცა ეს პერსონა მიივიწყეს. მიივიწყეს და ცოცხალი არ არის ახლა რომ ეკითხებოდეთ, ერთმა მითხრა რომ გონი ცოცხალია ჭვანაშია ხო ხაბელაშვილებში სოფელშიო და წავედი და ვნახე და ცოცხალი იყო. რა მაგარია. მაგრამ 50-80 წლის იყო უკვე, 30 წლის ასაკში გააკეთა და ნუ არის შეიძლება. არის სამფლში ეს განდაკანა. კი. კი არის და ძალიან არ ვიცი ესეთი ის არის რომ ძალიან ნუ კიდე ერთხელ აღნიშნა რომ ძალიან ესე უხუცესი როცა თავაზობს მე ფოლკლორს ის სხვა არის ახალგაზრდები რომ მოდიან ახლა კიდე სხვა. ამათ ყველას მე ეს განათლება მიღებული აქვთ ოჯახებში და არა სკოლებში. ეს ახლა უფრო თაობიდან თაობას გადაეცა. კი ბატონო, ხო. შემდეგი გეგმა. კი, ის არის ყველა სტავისი ილეთები აქვს და ამის მერე კიდე ერთი ფილმი მოქვს სოფლიო მშვიდობის ეყვა, იქ უფრო კარგად არიან წარმოდგენილი თავისი ინტერვიუებით არის
ეს ის რამდენიმე წლის წინ გადავიღე და იყო აჭარის ტელევიზიით გაუშვებაში და სადაც ისინი თავის ილეთებსაც გვასწავლიან და ძალიან საინტერესო ადამიანები, იმიტომ რომ ეს ყველა ილეთი თავისია. ან რაღაც ფორტილში, ბაბუა ან ბიძა ან მამა ვიღაცა. ჩვენი იდენტობისგან უყოფელი ნაწილი. ის არ ჩაიწერა დიდი შანსია რომ დაიკარგოს წლებთან ერთად და სამწუხაროა ძალიან. სხვათა შორის არაერთი ორგანიზაცია, მათ შორის უცხოური, რომელიც ჩამოდის და იკვლევს ხოლმე ამ მარგალიტებს და ცდილობს რომ ჩაიწეროს და არქივს დაუტოვოს. კი, გეგმა თუ გაქვთ შემდეგი? აზარტში ხომ არ შეგიყვანათ თქვა ცაი ამ ფესტივალებმა კონკურსებმა? სანამ გეგმებზე გადავალთ, გეტყვით იმას, რომ ეს რასაც შევნაბობდი ნინო, ჩვენ ახლა ჯგუფი ვიყავით, ახლა ზაზა კორინთელი, ზუმბა, ნიაზ დიასამიძე, არდგენის 2004 წელს დაიწყეთ და მაშინ ერთად დავდიოდით რეზერვით, ნახულობდით და აი ზუსტად ეს იყო ჩვენი ისა, რომ ის უხუცესი ადამიანები, რომლებიც უკვე მიდიოდნენ, გადაგვეღოდა დიდი მასალა მოაგროვეთ და საერთაშორისო ქართული ფოლკლორული სიმღერის პოპულარიზაციისთვის არდგენმა შეასრულა უდიდესი როლი თავის დროზე საქართველოს ყველა კუთხეში, არა მხოლოდ აჭარაში. აპირებთ რომ საქართველოს ყველა კუთხეში და მეც ხა არტო აჭარაში ამ თელი საქართველო მაქვს მოვლილი და გადაღებული დიდი მასალები. თუ შეთ ფოლკლორის გადაღებას აპირებდით, მახსოვს როცა მაისში გვერდებოდით. კი, ხო, მაშინ თქონდა ესე. კი, არ ვაპირებ ეს ფილმი რომ ნახეს ხომ სხვა ფილმების იქნება გამომიგზავნა და ვაპირებ რომ ვაპირებდი თუშეთის გამეგზავნა და რატომ არის თქვენ საინტერესო თუშეთი ძალიან საინტერესოა ყველა საინტერესოა მე ხა რაჭა სვანეთი აი ყველა რეგიონი მაგრამ თუშეთზე მაშინ შევაჩერი არჩევანი და თუშეთ ანუ გიორგი მითხრა რომ იქნება კიდევ სხვა ფილმების მომაწოდო და ანუ მე რას ვაკეთებ ეს ფილმები რაც მაქვს ცოტა უფრო ყვეცავ რაღაც ინტერვიუები და ისინი გადავალ და ნარატივს ალბათ აცნათ თავი და ბოლო რომ კონდეს და შეიკრას. მაინც ახლა დოკუმენტურ ფილმებსა რა ახლა მე მაქვს სრულმეტრაჟიანები ესენი მაგრამ უფრო ცოტა მოკლე უხდება და მოკლე ვარიანტებს ვაკეთებთ და უფრო ხადავოია. წარმატებული კი გითხარით გეგმის შესახებ. და მომავლისთვის ვისაუბროთ. და ასევე მაყურებელს უთხრეთ რომ გია დიასამიძე არის საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის მთავარი რეჟისორი ოფიციალურად და აქვს საინტერესო პროექტები. მივოცავთ. ხო და ახლა ჯერჯერობით მე იმაშვები ხა რაღაც ფიქრობ რაღაცებზე რომ აჭარის ტელევიზიაში რა შეიძლება სიახლე რომ შემოვიტანოთ და რაღაც ახალი რა შეიძლება გავაკეთოთ. ჩვენს ტელევიზიაში საკმაოდ დიდი პოტენციალი ადამიანური რესურსი ძალიან კარგია. მე ხა დიდი ხანი ამ ტელევიზიაში ვარ და ვიცნობ ყველას და მეგობრული ურთიერთობა მაქვს და ვფიქრობ რომ ამ რესურსებით რაც გვაქვს რაღაც ახალი რაღაცები გავაკეთოთ. კონსი ძალიან მომწონთ 3-4-ვე კარგები ხარ. კი, ძალიან დიდი მადლობა, გისურვებ წარმატებას ყოველ მხრივ, კინოშიც და ტელევიზიაშიც და ყველა იმ სფეროშიც, რომ შესაძლოა ჩვენ შეიძლება არ გქონდეს ინფორმაცია. მოგაწოდებთ, მოგაწოდებთ მე რე თავკე და სახიობებიც ველოდებით სიახლეს. და მადლობა დიდი, რომ ქართული ფოლკლორი ესე ძალიან დიდ ასპარეზზე გაგებთ და ამას ნახულობენ ადამიანები, უცხოელი ადამიანები და ინტერესდებიან. მადლობა დიდი, რომ იყავით ჩვენთან ერთად. და წარმატებებს გისურვებ. მადლობა.